ქართველ ხალხს მრავალი მეფე ყოლია, მრავალი დიდებული, უსინდისო, თუ დაუფასებელი, რომელთა ღვაწლი სათანადოდ არ დაფასდა. დღეს ერთ-ერთ მათგანზე ვისაუბრებთ, სახელად მეფე გიორგი მესამეზე. დავით მეოთხის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე მისი ვაჟი დემეტრე ავიდა. მისი ზეობის დროს სახელმწიფოს ჩამოშორდა შირვანი, ანისი და კიდევ მრავალი სომხური ტერიტორიები. ყოველგვარ ზღვარს გასცდა კრიმინალის დონე, რამაც სამეფოს ეკონომიკა ჩამოანგრია. ქარავნები არასტაბილურ ქვეყანაში გასვლას ერიდებოდნენ. დასუსტებული ფეოდალების ძალაუფლება დემეტრეს დროს კვლავ გაიზარდა. ამას გარდა ხელმწიფის წინააღმდეგ რამოდენიმეჯერ ამხედრდნენ. ეს იქნებოდა თავისი ძმა, შვილი თუ უბრალო ფეოდალი, რამაც რასაკვირველია სახელმწიფოს საწინააღმდეგოდ იმოქმედა. შემდეგ დიდი შეხლა შემოხლის შემდეგ ტახტზე, როგორც ბევრი ისტორიკოსი ბრძანებს, საქართველოს სამეფოს ყველაზე სასტიკი მეფე გიორგი მესამე ავიდა. მისი მოღვაწეობა დაიწყო ისეთ სახელმწიფოში, რომელიც კვლავ ძლიერია, თუმცა შიგნით დიდი არეულობას უფებს. მეფემა მოახერხა და რეგიონში პირვანდებულად ჰეგემონის სახელი მოუპოვა საქართველოს. ახლა რა მოხდა? თავდაპირველად 20-წლიანი პაუზის შემდეგ ქართული არმია ისევ საზღვარგარეთ გაიჭრა. გიორგის მეშვეობით საქართველომ დაკარგული ტერიტორიების შემომტკიცება დაიწყო. ამასთანავე ქართული ჯარები მუდმივად არბებდნენ მაჰმადიანურ სახელმწიფოებს. ამის საწინააღმდეგოდ რამოდენიმე მაჰმადიანური კოალიცია შეიკრიბა, თუმცა მეფემ ყოველჯერზე დაამარცხა მათი არმია, თუ არ ჩავთვლით მხოლოდ ერთ მარცხს. აგრეთვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საქართველო და ბიზანტიის იმპერია ძალიან დაუახლოვდა ერთმანეთს. ქართველმა ხელმწიფემ თავისი ქალიშვილი ბერძენ უფლისწულს გააკოლა. ასევე საინტერესოა ის ფაქტი, რომ ბიზანტიის მომავალი იმპერატორი ქართველებს შირვაში ლაშქრობისას ახლდა. აგრეთვე გიორგიმ თავისი და კიევის რუსეთის დიდ მთავარს გააკოლა ცოლად. ამგვარი ურთიერთობები სავაჭრო თუ სამხედრო ურთიერთობებს ქმნიდა. გიორგი მესამის სახელს უკავშირდება 1167 წლის აჯანყება, როდესაც მეფემ თავისი ძმის შვილი და მისი მოკავშირენი სასტიკად დასაჯა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს ერთი საგულისხმო შემთხვევა. აჯანყებისას დემნამ შაჰ არმეს დაუკავშირდა, დახმარების სანაცვლოდ კი საქართველოს სამხრეთი ტერიტორია შესთავაზა. ამბოხების ჩახშობის შემდეგ ხელმწიფის ძალაუფლება მწვერვალს მიაღწია. სამეფო კარიდან განდევნეს უღირსი და გავლენიანი ფეოდალები, მათ ნაცვლად კი სამშობლოს ერთგული და ნიჭიერი ხალხი მოიყვანეს. ამავე პერიოდში მეფემ შემოიღო კანონი, რომელიც კრიმინალის აღმოსაფხრელად უმკაცრეს ზომებს ითვალისწინებდა. ამრიგად, მისი 28-წლიანი მმართველობის პერიოდში საქართველო უმდიდრეს და უძლიერეს სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. მისი რეფორმების შედეგად დაგვიდგა უმშვენიერესი ოქროს ხანა თამარ მეფის სახით.